თუ ინმეს გონია რომ ასე ის იტყვის და ჩვენ ვიტყვით ასე ყოფილა და სხვა ასე ვერ იქნება იმიტომ მან შეურაცხყოფა მიაყენა თელს ქვეყანას სინამდვილეში პეტრო აგრამოვა ისარგებლა იმით რომ პირველი წუთი არის და სავჩენკოს გვერდით დააყენა გიგუგლავა ვისი არანაირი საფუძველი მას არ ქონდა მიიღო სათანადო პასუხი რომელიც სამწუხაროდ აგრამონტი ამხელაკაცია და რასაც უნდა იმას ლაპარაკოს და მის მიმართ ეს ნათქვამი იქნება როგორც ძალიან პატარა წკიპურტი, იმიტომ რომ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ასეთი შესაძლებლობები არ გვაქვს. აგრამონტისთვის პირადად მეც და ბატონ თედოსაც და მილიონ კაცს აქვს ნათქვამი რა და როგორა და მილიონი საბუთი გვა გადაცემული, მაგრამ ახსო შეფასება ავსტრალიაშიც მაგალითად თქვა რომ მე არ მაინტერესებს სიმართლე, მე მაინტერესებს ჰედლაინებში რა წერია და რას მეუბნება კანდელაკიო და ახლა ასეთ შემთხვევაში არ არის მართალი ეგა.